kamar diyor bat diye tasvit. Ფილმი მეკალს თითქმის ყველას გამძაფრებული აქვს, განსაკუთრებით ორსულობის მეორე ნახევარში ჭამისმა და მე უბრალოდ რჩევას მოგცემთ რომ თავი შეიკავოთ საღამოს პერიოდში კვებისგან მიიღოთ ნაკლებად ცხიმიანი საკვები ღამე დანარჩენი შეზღუდვა ორსულს თუ რამე სხვა პათოლოგია არ აქვს, კვების შეზღუდვა არ აქვს, მიირთვით ჩვეულებრივად, ეცადეთ ღამე არ დაიტვირთოთ ძალიან. Ay, როდის არ არის საშიში ზომიერი ტკივილი ორსულობის ბოლოს? Ორსულობის ბოლოს ზომიერი ტკივილი საშიში არ არის, რომ ფაქტიურად გამოწვეული არის იმით, რომ საშულოსნო გადიდებულია, ნაყოფესროლად იკავებს მოცვის ხრუს და ამას ვერ ვიკეთებ. Სრულად იკავებს მოცვის ხრუს, რის გამოც ხდება ეს მოვლითი ხასიათის ტკივილები, ვერ გავიკეთო რა იქნება. Მოვლითი ხასიათის ტკივილები პერიოდულად ახასიათებს ორსულობს, რადგან ამ დროისთვის 40 კვირისთვის ორსულობის ნაყოფის წონა უკვე არის დაახლოებით 3-4 კილო და სიგრძე დაახლოებით 50 სანტიმეტრია. Deməli həkimimiz vurğuladı ki, hamiləliyin son yəni dövrlərində ağrı təhlükəli deyil, çünki təbii ki, artıq doğuş vaxtı yaxınlaşır. Hamiləliyin 40-cı həftəsində körpənin ölçüsü artıq 3-4 kiloqram olmalıdır. Boyu isə təqribən 50 santimetr yəni olur uzunluğu və bu haqda məlumat verdi həkimimiz. Ay, tkivilim şobiarobistros miututeps tuara sitotsulisatsvis sashish mdgomareobaze. Zlieri tkivilim şobiarobistros sitotsulisatsvis sashish mdgomareobaze miututeps, rodesats tan akhlos sashulosnos gakhvas. Orsulobis es qolaze umzimesi gartuleba. Samtsukharot aris shemtkhovebi, rodesats dedis da bavshis khsna mkholod drouli operatsiis შედეგად შეგვიძლია. საშვილოსნოს გახევის ყველაზე ხშირი მიზეზი არის ნაწიბური საშვილოსნოზე გადატანილი საკეისროკვეთა, კონსერვატიული მიომექტომია, საშვილოსნოს პერფორაცია. საშვილოსნოს გახევა, გახევის ხელშემწყობი სიტუაციები, აგრეთვე თქვენ ნაყოფის წინდებარე ნაწილის და მენჯის შეუთავსებლობა, დიდი ნაყოფი, თავის გაშლითი ჩადგმა. Საშვილოსნოს კედლის პათოლოგიური ცვლილებები, ანთებითი და დისტროფიული ცვლილებები, აგრეთვე საკეისროკვეთის ან ოპერაციის შემდგომი ნაწიბური სარსებობა. Მოსალოდნელი და დაწყებითი გახევის დროს აუცილებელია სასწრაფოდ შეწყდეს სამშობიარო მოქმედება, მშობიარობა დასრულდეს ადგილზევე, ოპერაციის მასშტაბი განისაზღვრება ადგილზე ინტრაოპერაციულად გამომდინარე სამიანო სიტუაციიდან. კეთდება საშვილოსნოს აღდგენითი ოპერაცია, საშვილოსნოს გაკერვა, საშვილოსნოს ამპუტაცია, საშვილოსნოს ექსტირპაცია, სამწუხაროდ იმისთვის, რომ გადარჩეს დედა. Demək, həkimimiz vurğuladı ki, bəzi hallarda güclü ağrılar həyati təhlükəni göstərə bilər. Bu təhlükə baş verir. Və bu səbəbdən ana və uşağı qurtarmaq üçün əməliyyat etməli olunur. Gözlənilən və başlayan güclü ağrılar zamanı doğuş hərəkətləri dayandırılmalıdır. Yəni, və uzatmadan, yəni daha da çox müddət keçmədən yerindəcə doğuş prosesi həyata keçirilməlidir. Ay, tükəntən tut, ardəba ginekoliyuru isə operasiyəbi. Ავსის კლინიკაში ტარდება გინეკოლოგიური ოპერაციები, მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ წარმატებით ტარდება საშვილოსნოს ამპუტაცია, ექსტირპაცია, პლასტიკური ოპერაციები, როგორც არის საშოს კედლების დაწევა, შარდის დაძაბვის შეუთავსება, შეუკავებლობა. ეს ოპერაციები ყველა ჩვენს კლინიკაში ტარდება. და ბოლოს რას ურჩევთ ორსულებს? Ორსულობამ მშვიდობიანად რომ ჩაიაროს და სასურველი შედეგით დასრულდეს, აუცილებელია ორსულობა მიმდინარეობდეს ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ. პაციენტის ზედმიწევნით იყოს გამოკვლეული, ზუსტად განისაზღვრეს ორსულობის და მშობიარობის რისკ ფაქტორები, რომლებზეც დამოკიდებულია მშობიარობის შემდგომი ტაქტიკა. ორსულს სჭირდება განსაკუთრებული გარემო, სრულფასოვანი კვება, წონის კონტროლი, სიმშვიდე, ქალთა კონსულტაციის ექიმთან რეგულარული ვიზიტები,
Kali uğradığı bütün damoya gidiyoruz. Biz camtılı bas orsulu biz periyodşi esmartalıya araris patologiyori problemi araris fiziologiyori olaperi. Saçıro şem tuvaşı mıyık martı tavarsız klinik aşı ne biz mi erdiroz. Sadıç şegizliyet mi yoğut kvalifici uğur. Çeva darı geba ekimi guldas mit mugismet da kakcent basoğ skolat kuens mi erdas mu şegit fazı. Kisuru öpt camtılı bas. Bedniyer dedi o bas. Ay bolu zari guaks. Bu pas kod maqru ebels. Alo. Alo. Diyak kismet kamat yobat. Kaçar, tabiden ver kalbi getirken şey getirken. Orsulo bir şeyim demkoni, radroz imazı şeyle bas kesebri bu kavşeri, tkolev şorisi. Pakt eura da oraya tüspanzim şeyim dek. Ma oraya bölme gayko, tabiz git kaca basuhi. Demeye az tamışaçlarımız hekimiz sonunda hamlelere öz məsləhətini verdi. Hamilelikleri buyurdu ki, hamilelikleri hanımların rahat keçsin və yaxşı nəticə ilə sonlansın deyə hamilə qadın daim həkim nəzarəti altında olmalıdır və hamilelik doğum risk faktorları dəqiq müəyyənləşdirilməlidir. Hamilelik üçün xüsusi mühit, tam yəni normal qidalanma və çəkinin kontrolda saxlanması vacibdir. Sakitlik və qadın məsləhətçi həkimlə daim əlaqədə olmaq lazımdır. Lazım olanlarda Aversiya klinikasına müraciət edin və doğum evində sizə lazım olan məlumatları əldə edəcəksiniz. Aversiya klinikasının həkimləri sizi dinləyər və suallarınıza cavab verərlər. Sizə sağlamlıq və xoşbəxtlik, xoşbəxt analıq arzusu ilə həkimimiz öz bugünkü mövzunu başa çatdırdı. Çönün qada temadı qəsəmiddam tavrı buluya. Şəkaxsın etdirəm, çönü etxivan deyilir, qədəçimiz dümarı yıqo, aversiz klinikiz genekologi, kalbadonu xatına çöz kiridir. Çönü mümə bal baras qevamdə gəbşi dobebi tünəxvan biz. Bizim verilişimiz bununla da bugünlük başa çatır. Əz tamaşaçılarımız, xatırladım ki, bugünkü qonağımız aversiz klinikasının genekologu xanım xatına çöz kiridir idi. Həkimimiz hamilənin əsaslarından danışdı, ümid edirik ki, xanımlarımız lazım olan məlumatları əldə etdilər. Sizinlə studiyada mən Aynur Əliyeva idim. Tibbi tələ məsləhətlər verilişi gələn 5-ci günə kimi sizinlə sağollaşır. Sağlamlığınızı qorumaq ümidi ilə sağlıqla qalın.